Ნინელი ჭანკვეტაძე რადიო სპექტაკლში კალეიდოსკოპი, ანუ გამოცდის წინ. ავტორი და რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. მონაწილეობენ: ნიკა წერედიანი, ზურაბ ცინცკილაძე. რადიო სპექტაკლი ეძღვნება იმათ, ვისაც სოხუმში, თეატრთან, გრიფონების შადრენის წინ მდგარ პალმასთან სურათი აქვთ გადაღებული. ნისლში იყო ჩაძირული. ასეთი ნისლი არასოდეს მენახა, არც არავის უნახავს, არც არავის ახსოვს. Dans les mélodies, nous l'avons vu, les emprunts et les échanges s'effectuent très souvent. დაწესებულების გრძელ დაუსრულებელ დერეფანში მივაბიჯე. ჩერდები. აქეთ-იქით ვიხედები. ის არ ჩანს. ყოველთვის ასე იცის. ასეთი ჩვევა ჰქონდა. ყოველთვის იგვიანებდა. მისგან ვერასოდეს ვერაფერს გაიგებ. Everywhere, in Sukhumi, on the Tbilisi highway, in the Chamba street, Sukhumshi, Tbilisi's gzadketsilze, Chambas kuchaze, Tseretlis gamzirze, Rustavalze, kuchis orive mkhares ditkhans mochanda magali azvinuli mizakhlebi. Ik chveni jariskatsebis gvamta samarkhebi iqo. Mere mitsizvinebi nanala chatsvada traktorebit gadauares. ზეთ პალმები დაგვარგვევინეს. ტრაქტორის მუხლუხები თამოყრილი ძვლები ისევ ერთად მოგვაკრეფინეს და თავიდან დაგვამარხინეს ჭამბას ქუჩაზე. თითქმის მთელი პირი სამუშაო იყო. საფასურს ყოველდღიურად იძლეოდა. გაჯირებულებს პურისფულად ყოფნიდა. Which was just about enough to have a bite on a piece of bread. ვალსაღამოს გადამწყვეტი გამოცდა. რაც არ უნდა ცუდად ილაპარაკონ ამ დაწესებულებაზე, ის მაინც დიდ საქმეს აკეთებს. მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის გაცნობა. ეს პატარა საქმე არ არის. განსაკუთრებით დღეს. დოქტორმა მენტამ სამსახური მისცა არაერთ უმუშევარ მსახიობს. დოქტორ მენტასთან ტანგოს ვცეკვა. რატომღაც შენობით ველაპარაკები? ასე მგონია ისა. ვერგიტა, მეჯავრები, რატომ დააგვიანე? დაბადების დღის სურნელი აქვს. უკვე ცხრის 20 წუთია. Другарбис. Другарбис убрал. Там майц сачукари могарты. А я паркши девс мшвенери. Умшвенереси комбостовани компосто. Шен титон мирту ек шени умшвенереси компосто. Куртгали ки аравар. Эс компосто шесачмла дарарис ганкутнили. Исуда ламазат шепуто. Дрота друнда укуро да дасткабе мис мшвенерат. Исе ховарда гавицда ро хвал гадамцвети гамоцта гавкс. Вау,
ваше превосходительство, высокородие, благородие, граждане. Что есть русская империя наша? Русская империя наша есть географическое единство, что значит часть известной планеты. И русская империя заключает Великую, Малую, Белую и Червонную Русь, и Грузинское, Польское, Казанское царство и прочее, прочее, прочее. Ахлаки, эрт патара сайдумос кагимхел. Тугинда гамоцда чабаро, сулелур шекитхвас сулелури пасухи унда гасце. Ай ткот гекитхебиан ту рарис калейдоскоп. Шен пасухоп, ром микроскопи арис тфали тухилави сагнебис дасанахават шекмнили оптикури хелсацко. Холо ту шекитхебиан микроскопзе унда упасухо, унда упасухо калейдоскопзе. Ту микроскопзе, калейдоскопзе. Ту калейдоскопзе, микроскопзе. Да и сине. И саме у, если гигамом цеделеби. Да и цхабен пик зимазе асулелеп мату, ткэни пасухи, че улебри гонебиствис, и уцудомели. Погондегаром, унда и цоде ту рарис калейдоскопи, да скватишорис, микроскопиц. Мере кулав цекват. Ватоп ром доктор ментас ашкарат мовцомба. Мец веке куцеби, иса вис мгонина. Риорита! Доктор Маментам Хелига Мишва. Армагор Страпицема. Эсту Страпия. И цикапы шпинула. Вин. Ис. Мерей краундо да. Авиция. Алгот шпинула. Ис холотвис медзевсик садац меарала. Алгот амитомац гэцепс. Али, валкунда каугару харс. Верунда каухимо. Унда таче. Унда фикребино даминдопсода. Роца дагендоба. Э, сторет махинунда швлипо. Грдзели сиз Мария, ара? Диэх, грдзели агунт саинтересо. Нахевари мешевтхзе. Ара, упромети. Чуэнунда дават гинот ту садгади згвари реалобаса да цармоса хошорис. Унда момендот. Унда дамиджерот. Чуэн эртатунда мовзебнот лабиринтидан гамсасвлели запис боло. Ицит? Ткен, ძალიან გავხარდ доктор Ментас. Вис? Доктор Ментас. Чеми сизмридан? Сизмари წარმოსახვის შედეგია. Ან შეიძლება პირიქითაც იყოს. Წარმოსახვა იწევდეს სიზმრებს. ეს მოვლენები ჯერ კიდევ შეუცნობელია. Ადამიანის ტვინი გაუკვალავი ჯუნგლებია. Ამიტომაც საჭირო დახმარება. Марто гза свери повни да икаргеби. Упро агебнева гза квали. Ткен гесмит? Твали твалши унда гаукаро харс да унда афикребино даминдопсо. Да роца дагендоба, сторет машина унда моклао. Эс хом сашинелеба. Диех сашинелеба, сашинелеба. Мере да ратом. Ме хом маттан ертат галобди, лоцулобди, уироди, мовитховди.
ხელს ვაწერდი მოთხოვნებს, ვენდობოდი, დავენდე. რატომ? რატომ? მე ხომ დამნაშავე ვარ. ხომ ვარ დამნაშავე. ამათო იმ სახით ადამიანები ყოველთვის თანმიმდევრობით იმეორებენ კაცობრიობის ძირითად დანაშაულებებს. დღეს X-ი, ხვალ Y-ი, Z-ი ალბათ ისევ გამოჩნდება ვითომ ხალხს მზრუნველი მანიაკი და მას კვლავ ვაშას ძახილით შეხვდებიან. ჩვენ კი ღმერთს ჩვენი წესიერების დამადასტურებელ სერტიფიკატს ვთხოვთ. ალბათ ამიტომაც გრძნობ შიშს პოლიციაში შესვლისას. კრისტალურად სუფთა პირადი საქმე არავის არ აქვს. თქვენ ექიმი ხართ თუ პოლიციელი? არაფერი არ გაგიკვირდეთ. იქნებ ერთიც და მეორეც. ასე დამთავრდა ჩვენი პირველი შეხვედრა. ძალიან უკმაყოფილო ვარ ჩემი თავით. თითქოს დამწყები ექიმი ვიყავი. ვერ ხვდები რა მათქმევინა ასეთი ბანალური ფრაზები. ჩვენ უნდა მოვძებნოთ ლაბირინთიდან გამოსასვლელი ძაფის ბოლო. ადამიანის ტვინი გაუკვალავი ჯუნგლებია. თითქოს ვალს ვიხდიდი. ვინ არის სინამდვილეში ის? რა შუაშია კალეიდოსკოპი? ან რიორიტა? ფიქრობ, აუცილებელია ჰიპნოზის სეანსი. ალავიქსა ზას სიცივე ინვა გზა ართავდებოდა დაუსრულებელი გზა შიერი განს გაწყვეტილი ხალხი და ხუნძლული გაკიდული გვამებით მოფენილი გზა ნახევრად გათხრილი სამარეები გულში ჩახუტებული მკვდარი ბავშვები წვეთები წვეთი წვეთცემატება ცოდვას ცოდვილების ქვეყანა ძაღლები კვდებია მხოლოდ უპატრონო ძაღლები. კიდევ ცხენები. ქანს გაწყვეტილ ცხენებს ხომ ხოცავენ. ცხენებს ხოცავენ, კურდღლების მოშენება კი სარფიანი საქმეა. ის გზა, ის დაუსრულებელი გზა კი არა და არა არ მშორდება, არ მთავრდება. ვეღარასოდეს. ვეღარასოდეს. ჩემი ლამაზი ქალაქი თეთრი კათკათა ქალაქი და მწვანე პალმა რა კარგი იყავი მაშინ რა კარგი ზეზე ბრწყინავდა შენი გარუჯული სხეული მეგონა რომ კამკამა სხვა და მწვანე პალმა სხვა არაფერი Пальма. Цვანე пальма. Пальма, напалми, пальма, напалми. Ара. Агарасодес იქნება ზღვა ასეთი კამკამა, აღარასოდეს. სიყვარული. სიძულვილი. სიყვარული. სიცოცხლე. მემუდარებოდა მეხვეწებოდა არ შეხვიდე ზღვაში არ შეხვიდეო იქ გვამები დაცურავენ უპატრონო გვამებიო ვინ ის ის ყოველთვის მეძებდა იქ სადაც მე არ ვიყავი და არც არასოდეს ყოფილვარ ვინ
კალეიდოსკოპი არის გავრცელებული საბავშვო სათამაშო, ოპტიკური ხელსაწყო. წარმოადგენს მოყაოს ან ხის მილს, რომლის შიგნით სიგრძეზე ერთმანეთის მიმართ კუთხით მოთავსებულია სამი სარკე. მილის ტრიალით სარკეებს შორის მოქცეული ფერადი მინის ნატეხებისაგან იქმნება სხვადასხვაგვარი ლამაზი, სიმეტრიული კომპოზიციები. გადატანითი მნიშვნელობა რისიმე? მოვლენების, ამბების, სწრაფი ცვლა. ასე უპასუხებ გამოცდაზე. რატომ კალეიდოსკოპი? იმიტომ, რომ მე ვარ ფერადი შუშის ნატეხი. სარკეებს შორის მოქცეული ნატეხი. ის ყოველთვის მეძებდა იქ, სადაც მე არ ვიყავი და არც არასოდეს ყოფილვარ. განაწყვეტლი მას მის ხვის ხმა. ერთი და იგივე, ერთი და იგივე. რა ხდება? ნუ თუ მკვდრები ცოცხლდებიან. ან იქნებ მე ვარ მკვდარი. ანა, ვინ არის ის? პარარა, პარარა. ის დგას და თავისთვის ღიღინებს. ზღვა, წყნარი, ბროლივით გამჭვირვალე, ფეხდაუკარებელი თოვლივით სუფთა, დიდი ვებერთელა მედუზები, ქოლგის მსგავსი მედუზები, ღმერთო რაფერები იყო, რაფერები? ნეტა მართლა სუფთა იყო, მართლა გამჭვირვალე. მითხარი, იყო? იყო? რატომ არ პასუხობ? იყო? ანა, ვიტანჯები, ხომ იცი რა ძნელია რაღაცის გახსენება, რომ გინდა და ვერ იხსენებ? მითხარი, ხომ გამახსენებ? იმ დღეს უკანასკნელად გამოვედით ერთად ქალაქში. დასაფლავებაზე ვიყავით. ჭირის სუფლებს ხელი რომ ჩამოვართვი, ორი სამი ნაბიჯი გადავდგი და მონოსხულივით გავშეშდი. ასეთი რამ ანაშვიძე არასოდეს მომესმინა. სული გამეყინა. ის უკან მომყვებოდა, ისიც შეჩერდა, ეტყობა უკან მომავალი ხალხიც. არ ვიცი დიდხანს ვიყავი თუ არა გაჩერებული. იქნებ რაღაც წამები, იქნებ წუთი, იქნებ ორი ან მეტი. როცა გამოვედით, თვალებს საქეთიკით აცეცებდა. დაჭიმული, ისე ნირწამხდარი იყო, მეგონა შიშველი მიუყვებოდი. მერე რაღაც თქვა უკვე ქუჩაში. მე აღარაფერი მესმოდა. ძულდა, მეზიზღებოდა და არც კი ვიცი რატო. ისე კაცმა რომ თქვას, არაფერი დაუშავებია. საყვედურიც კი არ უთქვამს. მაგრამ თვალებს კურდღელივით აცეცებდა. კურდღელი კი მას შემდეგ მეზიზღებოდა გაფარჩხულ დახრაკული, რომ ნახე მაღაზიის დახლზე. ჰო, კურდღელს მივა მსგავსზე. ოღონდ ყველაზე უცნაური ის იყო, რომ ვერაფრით გავიხსენე, როგორი იყო კურდღელი. სულ მისი ნირწამხდარი სახე მედგა თვალწინ. სამხრეთის პირდაპირ პატარა სკვერში გადაჭრილ ხეზე ჩამოვჯექი. ძალიან დავიღალე. თანაც მინდოდა გამეხსენებინა, როგორი იყო კურდღელი. მხოლოდ ის გავიხსენე პატარა რომ იყო და კიდევ გრძელი ყურები რომ ჰქონდა. სხვა ვერაფერი. მერე სამხეცეში შესვლავთ ხოლმე. უარი მითხრა. ამ სიცივეში რა დრო სამხეცეა? მე კი ძალიან მინდოდა მენახა კურდღელი. ვეხვეწებოდი, ვემუდარებოდი, არაო. ამ დროს ცარიელი ტაქსიც გამოჩნდა. სასწრაფოდ ხელი დაუქმნია და ლამის ძალით ჩამტენა მანქანაში. დიდხანს წვალობდი. ვერაფრით ვერ ვიხსენებდი, როგორი იყო კურდღელი. კურდღელი მომცრო, ძუძუმწოვარი ცხოველია. გრძელ ყურა და ფეხმარტი. ძალიან უყვარს კომპოსტო. განსაკუთრებით კი
სტაბილო. ანა. ანა. აი, რა გინდოდა ამდენი სტაბილო, ჰა? თელ ბატალიონს ეყოფა. ჰა? ანა. რატომ არ პასუხობ? ჰა? რამდენი დახარჯე? ჰმ? არა. გაიგე. ფული არ არის მთავარი. უბრალოდ უხერხულია. ხალხს პური ენატრება. დაუპება ამდენი სტაფილო. დაუპება. რატომ არ მელაპარაკები? ჰა? რატომ ხარ გაჩუმებული, ანა? იცი რა გამახსენდა? მაშინ გონი. მეორე კლასში ვიყავი. იქნებ მესამეშიც. შეყვარებული ვიყავი. ჩემი მუსიკის მასწავლებელი მიყვარდა. ჰა? ხოდა? სახში პიანინოს რომ მიუჯდებოდი, 1-2 სავარჯიშოს დაკვრის შემდეგ ბლანჩდებოდი. აი ასე, შენსავით. ერთსა და იმავე ბგერას უკაკუნებდი და მასზე ფიქრობდი. უამრავი ვარდი ხარობდა მის ეზოში. ბამბუკის ღობე ჰქონდა შემოვლებული. ყველა მიცოდა ბამბუკის ღობიანი ეზო. მამამისი ყველას უფასო დაძლევდა ვარდებს. იმდენი იყო, იმდენი რომ ხო, გამოცდისთვის ემზადებოდი. შენი იმედი მაქვსო? ხიმილით მეუბნებოდა. ღმერთო, რა ერქვა? როგორ დამავიწყდა, რა ერქვა? ბერძენი იყო. ბერძნული სახელი ერქვა. უცნაური. რა, ადრე შენთვის ეს ამბავი არ მომიყოლია? მოგიყვებოდი. აუცილებლად მოგიყვებოდი. იქნებ შენ გახსოვს რა ერქვა, ჰა? ღმერთო, რა ერქვა? მართლა რა ლამაზი იყო, იცი? შავგრემანი და ცისფერთვალება. შეიძლება დედა რუსი ყავდა. დედამისი არასოდეს არ მინახავს. აი მამამისს კი ხშირად ხდებოდი. სულ თავის ვარდებთან ფუსფუსებდა. გეხვეწები, მომისმინე რა. არა, ეს არ არის მთავარი. მთავარი სხვა. მოუთმენლად ველოდი კონცერტს. წინადღით დედამ თეთრი პერანგი და შავი ბაფთა გამიმზადა. პიანინოს არ შორდებოდი. ძალით ამაგდო. დაიძინე, თუ არ გამოიძინე, ხვალ გამოლენჩებული იქნებიო. გამოლენჩებული. დილით მასწავლებელთან უნდა მივსულიყავი. დამიბარა კიდევ ერთხელ გამოიარეო. გავიმეორეთო. გათენდა თუ არა მისის სახლისაკენ გავემართე. რაღაც მოუშული დამხვდა ის ქუჩა. კაცის ჭაჭანება არ იყო. არა და სხვა დროს ყოველთვის უამრავი ხალხი მიდიოდა. ის ჭიშკარიც სულ ღია რომ იყო, დაკეტილი დამხვდა. დარაბები მიხურული. ზარი დავრეკე. ერთხელ, ორჯერ, არავინ არ მიპასუხა. მერე გამბედაობა მოვიკრიფე და დაუძახე. მასწავლე ფუი რა ერქვა ნეტა, ჰა? მართლა გამოვლენჩდი. ხო, კიდე დავრეკე. ამ დროს მოპირდაპირე მხრიდან ვიღაცამ გამოიხედა. მოეშვი მაკარს. მოეშვი. ვერ ხედავ დალუქული რომ არის. ლუკი არ გააფუჭო. თორემ ჩვენ დაგვაბრალებენო. რა ლუკი? ვერაფერს მივხვდი. ცათი, ცათი. გაიგე ბიჭი. წუხელ ბერძნები გადაასახლეს, მოუსვია ქედანო. მაინც ვერაფერი გავიგე. გულა მოვარდნილი მივარდი სახლში. დედა მამიხსნა რომ ბერძნები სხვაგან იცხოვრებენ, შორს. რომ ჩვენს ქალაქში მათი ადგილი არ არისო. რომ ისინი არა ყველა არა, მაგრამ
ბევრი ხალხის მტერია მათშიო. ახლა კი გარჩევის დრო არ არის. მერე კი სკოლაში დარეკა გასაგებად, ჩატარდებოდა თუ არა კონცერტი. ჩატარდება. აუცილებლად ჩატარდება. თანაც ქალაქის ხელმძღვანელობა უნდა დაგვესწროსო. მე გადავწყვიტე არ დამეკრა. თუ ჩემი მასწავლებელი არ იქნებოდა, არა. ძალით ჩამაცვეს. ბაბთა გამიკეთეს და წამიყვანეს. სკოლის პატარა დარბაზი ხალხით გაივსო. ჯერ სხვები უკრავდნენ, მერე გამოაცხადეს ჩემი გვარი. არ გავედი. არა, ხო? არ დაუკარი. არა. კარგი რა. კარგი, ხო, კარგი გეყოფა. გეყოფა რა, შენა ჩემი გაგიჟება გინდა? ხო? ხო. არ დაუკარი. არ დაუკარი. დიხ? გაიგე? არ დაუკარი. მართო. რა ერქვა? შუ რა მემართება ვერა, ფერს ვერ ვიხსენებ. დედამ მითხრა თუ არ დაუკრავ მამას დაიჭერენო. ეტარა ერქვა მუსიკის მასწავლებელს. მამას დაიჭერენო, დაიჭერენო. ა ბამბუგის ხობიან სახლში სხვები შეასახლეს, სხვა სახლებშიც. ბამბუგის ხობე გაჩეხეს. ვარდები ამოწირკვეს. ზეო. ამოდი, ამოდი. ნუეფარები გორას. სიცივეს კაცი მოუკლავს. სიცივეს. წყალი ცივია. ყინულით. ცივათ იქ. ასე მითხრა. ანა რატომ შეხვედი ზღვაში? ხომ გაგაფრთხილე? რატომ? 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 ჯანღონით სავსე მუტრუკები მოწვივდნენ და თვითფრინავიდან დაჭრილები ჩამოყარეს. საკაცეებიანად გადმოყარეს. ვისაც კი ოდნავი ძალა გააჩნდა, არ დაემორჩილა. სკამებს ჩაებღაუჩნენ. აქვე დაგხოცეთო. აფრინდა თვითფრინავი თუ არა მაშინვე ჩამოაგდეს. და თევზებმა შესასლეს მუტრუკები. დაჭრილები კი დაჭრილების ზღვაში დაცურავენ. თევზები უულიან. დაცურავენ ზღვაში და შველას ელიან. ღმერთო რა ბიჭები, ერთმანეთზე უკეთესები. იხსენი ჩვენი სულებიო, ზღვა ყინულივით ცივია. მზეს თხოვე, მზეს გაგვათფობსო. მზეო, ამოდი, ამოდი. მზეო, ამოდი, ამოდი. ზეო, ამოდი, ამოდი. ვინ იჯდა თვითფრინავში? ამოდი, ამოდი. ვინ? იხსენი ჩვენი სულები. მიპასუხე ანა. ზეო, ამოდი. შენი ძმა? არა. мама? არა. მეგობარი? არა. მაშ ვინ? ის? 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 არ ვიცი. ის იჯდა? არა. არ ვიცი. ისიც არ ვიცი, საერთოდ თუ არსებობდა. არა, არა. ის მე შევთხზე. ის ჩემი ფანტაზიის ნაყოფია. იქნებ მართლა ასეა. იქნებ მართლა გადაჭარბებულ წარმოსახვასთან გვაქვს საქმე. შეიძლება მეც არ ვარსებობ. კუდრები ყველაფერს პატიობენ ცოცხლებს. გარდა იმისა, ცოცხლები რომ არიან. დაუკარი მაშინ.
დაუკარიანა. დედამ მითხრა მამას დაიჭერენ. რა მეკნა? დღეს ყველა ფერსი ვიწყებს. მე კი ვერ ვივიწყებ. მე რა, დავიწყების უფლება არ მაქვს? მუსიკის მასწავლებლის სახელიც მახსოვს. ელექტრა ერქვა. გააბოზეს საწყალი ელექტრა. ყაზახეთის სტეპებში ვისრაში სჭირდებოდა შენი მუსიკა. ცივ კონმიყინულ ფლავს აძლევდნენ სანაცვლოდ. მამასთან მიჰქონდა, მაგრამ პირს ვერ აკარებდა ქონში აზელი ტურტლიან ფლავს. ვარდის სურნელს შეჩვეული მოხუცი. შვენიერ ელექტრასაც კაცისა და ცხვრის კონის ერთმანეთში ათქვეფილი სუნი ასდიოდა. შიმშილით მოკვდა ვარდების მოტრფიალე ბერძენი. მერე კი, როცა ბერძნები დაბრუნდნენ, თითით საჩვენებელი იყო ელექტრა. ხელიდან ხელში გადადიოდა, უამრავ ფერუმარილს ისვამდა და უზომოდ ისხამდა იაფასიან ოდეკალონს. ეტყობა იმ სუნის, კაცისა და ცხვრის კონის ერთმანეთში ათქვეფილი სუნის დავიწყებას ლამობდა. ქუჩაში შემხვდა, დიდი ხნის შემდეგაც მიცნო. თვალები გაუბრწყინდა. ხომ არ შემარცხვინე მაშინ, ჩემო ბიჭო? ხომ კარგად დაუკარი? ხომ მასახელეო? ბიჭებთან ვიყავი, სიცილი დამაყარეს და მე შემრცხვა. ისეთი სახე მივიღე, ვითომ მე არ მეხებოდა, ვითომ სხვა ვიყავი და მეც სიცილში ავყევი ბიჭებს. ახლა წყურში მიდგას. ხომ არ შემარცხვინე? ხომ არ შემარცხვინე მაშინ, ჩემო ბიჭო? ხომ მასახელეო? ვერ ვივიწყებ. ღმერთო ჩემო, ნეტა როგორია კურდღელი. ანა, კიდევ სტაფილო მოიტანე? აბა, მშიერი ხომ არ იქნები? მშიერი არ, მაგრამ... მაშინ კომბოსტოს მოგიტან, თუ გინდა ყვავილოვანს. ანა, რა გემართება? რა მოგდეს? კურდღლები კომბოსტოსაც ჭამენ, მაგრამ ამბობენ სტაფილო უფრო უყვართო. იცი, მე სულაც არ მწყინს. ამ გაჭირვებაში სტაფილოსაც გემრიელად შევექცევი. თანაც სასარგებლოა. ვიტამინების თაიგულიაო. შენც ჭამე. მარტო მერას მოვერევი. რატომ არ შემიყვანე მაშინ სამხეცეში? კურდღლებს ნახავდი. გესმის? ნუ თუ არაფერი გესმის? ახლაც მეყინება სული. მომნოსხა. მომაჯადოვა ამ სიმღერა. მოულოდნელიც იყო. ყველაფერი დამავიწყდა. მართლა არ ვიცოდი სად ვიყავ. სადღაც გავფრინდი. უსასრულობაში, უწუნადობაში. ვიფიქრე რომ შენც. იცი, მართლა კურდღელს გავდი. ეტყობა მართლა შეგრცხვა. მეგონა შიშველი ვიყავ. მერთო, ნუ თუ არაფერი გესმის? მიუფრინავდი. ოღონ ზღვა მელანდებოდა. არა, ზღვაში მიუფრინავდი. ზღვაში გაფრენა. ზღვაში. შუა ბაზარში ჩამოვარდა ბომბი. ყველა დაფრითა. მე გადავრჩი მხოლოდ. აქეთ იქით ეყარა მოგლეჯილი ხელები და ფეხები. თავი ცალკე ეგდო. სისხლით მოთხრილი ძროხის მოჭრილი თავი ვითიდო. სისხლი, სისხლი. რას ამბობ, ანა? არა, შენი გარყო. ჩქარა გაიგეც. დაიმალე. თავსო შველე. ჩქარა, ჩქარა. შეჩერდით, შეჩერდით, შეჩერდით. ანა, დაწყნარდი. დამშვიდდი, ანა. შეჩერდით. ანა, ჰო. ჰო, კარგი. კარგი, დამშვიდდი. დამშვიდდი. აი ესე. აი. აი ესე, ხო, კარგი. დალი. ასე.
Ანა, ნუ უყურებ რა ტელევიზორს, ხომ ხედავ როგორ მოქმედებს შენზე? ანა, ნუ უყურებ ტელევიზორს, ნუ უსმენ რადიოს, ნუ კითხულობ, ანა, ნუ ყიდულობ სტაფილოს, ანა, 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 რა გინდა ჩემგან რა? ხომ არ შეიძლება სულ ტყუილები ცხოვრება? სისხლს უნდა მიეჩვიო გული, არ უნდა შეგიწუხდეს სისხლის დანახვაზე. ბაზარში უნდა იარო ხშირად, უნდა ძროხის მოჭრილ თავს უყურო, ანდა უკეთესია შეგირდა დაუდგე ყასაფს. ანა. გეხვეწები. გემუდარები არ წამიყვანო. არ წამიყვანო იქ. არ ჩამკედო, არ გამომამწუდიო. ხომ არ წამიყვან? არა, ანა. დაიფიცე. გეფიცები, არა. გმადლობ. მერტო. რატომ ეს მის ღვის ხმა ასე გამოდმებით? რატომ? რატომ იყო მაშინ ასეთი კამკამა ზღვა? რა მოხდა? ნუ თუ მართლა მოხდა რამე. ნუ თუ ეს სიზმარი არა. ნუ თუ სამუდამოდ გაქრა კამკამა უმანკო. ფეხდა უკარებელი თოვლივით უმანკო ზღვა. ნუ თუ ასე უნდა დამთავრდეს ზღაპარი. ნუ თუ. სატრფო მითხრა წითელ ვარდებს თუ მომიტანთ, თქვენთან ვიცეკვება. მაგრამ ჩემს ბაღში არც ერთი წითელი ვარდი არ არის. რატომ ეს მის ღვის ხმა ასე გამუდმებით? ეს განუწყვეტლივი ალერსება ქვიშას, კენჭებს, აკვანივით არწევს. ნანა სუმღერის უპატრონო გვამებს. ანა. აიშალა ეს ქვეყანა. აირია. მრავალი ჯურღმული გაჩდა. მრავალი ხვრელი. არა, არა. აშლილი იყო არეული ჯურღმულები და ხვრელებით სავსე. უამრავი ცოდვის მონაცხოვრობდა და მართალი არ ყოფილა არავინ. არავინ, არავინ, გესმის, არავინ. ასე. ასე. ცოდვილების ქვეყანაში ცოდვას ვერ გაექცევი. ზარზე იმით შემხდნენ. იქ უკვე იცოდნენ ჩემი ამბავი. ჩემი და კურდღლის რომანი. სტაფილო დამახვედრეს. ჩვენც კურდღლები ვართო. მაგრამ მერე შეეშინდათ, ვაი თუ დაგხვრა კონდა გაფარჩხულები მაღაზიის თაროზე შემოგვაწყონო. სტაფილო ჭამეთ, კარგად მოიქეცი და არ დაქრაკავთო. მაგრამ ვინ მოგვიტანდა ამდენ სტაფილოს? სტაფილო ძვირი ღირს. რატომ მომატყუა? რატომ? ხომ დაიფიცა? ხომ მითხრა არ გამოვამწყდევინებ შენს თავს? ფიცი რატომ გატეხა? მე კი დავიჯერ. მე გონა ზღვაზე წამიყვანდ. ისე ვნახავდი თეთრ თეატრს და მწვანე პალმას. გრიფები შადრევანს და მწვანე პალმას. გადავიღებდით სურა ჩვენს პალმასთან. მან კი მომატყუა. მომატყუა. ანა, ნუ უყურებ ტელევიზორს, ხომ ხედავ, რომ შენზე ცუდად მოქმედებს. ანა, ყურებში ბამბა გაიკეთე. ანა, რად გინდა ამდენი სტაფილო? ანა, ანა! ხო. ანა დედოფლად აკურთხეს. დედოფლად მაკურთხეს. კურდღლების დედოფლად. კურდღლების დედოფალი კი ვარ, მაგრამ ვერაფრით ვერ ვიხსენებ როგორია კურდღელი. სიცარიელე მდგივა. სიცარიელე. ხო, გადამწყვეტი გამოცდა. მე კი გამუდმებით მესმის ზღვის ხმა. ღმერთო, რატო? რატო? კონცერტის წინ გახამებული თეთრი პერანგი ჩამოწეს. ვიფიქრე, გავაჭუჭყიანებ, დავჭუჭნი და იქნებ აღარ წამიყვანონ მეთქი. ასეც მოხდებოდა, მაგრამ ნურას უკაცრავად არ გავაჭუჭყიანე. აა, რატომ? აი, ეს უკვე სხვა საკითხია. ღმერთო, მართლა არ მინდოდა მაშინ დაკვრა.
მართლა მინდოდა გამეჭუჭყიანებინა თეთრი ფერანგი. ბაბთა გადამეკდო. ამას დაიჭერენო. მაგრამ მანამდე და ამას მეტყოდა. კურდღელი უკვე იჯდა ჩემში. იმ მოღუშულ ქუჩაზე დალუქულ ჭიშკართან ჩაიბუდა ჩემში. იმ შეშინებულმა ხმამ გაუღუკა. ლუკი არ გააფუჭო, თორემ ჩვენ დაგვაბრალებენო. მერე კონცერტზე ტაში დამიდგეს. აში. მომეწონა. მე არა. ჩემში ჩასახულ პატარა. პაწაც კინტელა კურდღელს მოეწონა. სტაფილოს მაგივრობა გასწია. შეახრა მუნა პაწაწუნა სტაფილო. შეირგო. კიდე მოუნდა. მოუნდა და მიიღო. იზრდებოდა. სუქდებოდა. ამას დაიჭერენ. ხო? იჭერნენ. ბევრს იჭერნენ. ხვრეტდნენ. ასახლებდნენ. ქართველებსაც, აფხაზებსაც, ბერძნებსაც, სხვებსაც, ყველას, ყველას. ვინც არ მოსწონდათ, ვინც აზროვნებდა, ვინც ხედავდა, ესმოდა. აი ის კურდღელი კი იზრდებოდა. სუქდებოდა, სუქდებოდა. ღმერთო, რა ძნელია იმის აღიარება, რომ კურდღელი ხარ. რა ძნელია. ანამ კი ეს დაინახა. მიხვდა. მე კი? მე ჩავთვალე, რომ ის? ის ვერაფრით ვერ იხსენებდა, როგორი იყო ნამდვილი კურდღელი. წვალობდა. ან როგორ გაიხსენებდა, როდესაც ირგვლივ უამრავი ორფეხა კურდღელი დაცანცარებს. თვინიერები დახრაკვას ელოდებიან. თავის ქიცინით იღებენ ნაწალობებს სტაფილოს. კმაყოფილები არიან. სადღეგრძელოებსაც ამბობენ. კურდღლის ჯიშის სადღეგრძელოს. სიბრძნეა კურდღლის ცხოვრება. დიდი სიბრძნეა. თავი გადაირჩინეს. უსურიის ვეფხვი წითელ წიგნშია შეტანილი. გადაშენება ელოდებაო. თითოეულა კურდღელს თუ ვინმე შესანსლავს, რა მოხდა მე? სხვაგვარად წესრიგი ვერ დამყარდება. და ასე, ასე. უყვართ კურდღლებს ტაში. ტაშის დაკვრა ეხერხებათ. მიმალვაც, ბუჩქებში შეძრომაც. გრძელი ფეხების იმედი აქვთ. მაგრამ განსაკუთრებით თამაში უყვართ. თამაშობენ მამაცებს, კეთილშობილებს, გმირებს, მეამბოხებს, ა? მეამბოხე კურდღლები. მერთო, ჩემო, რა საშინელებაა. რა საშინელება! მძინარე სინდის სამოფარებული მეამბოხე კურდღელი. უფრო მეტიც, უღმერთოები პირჯვარს იწერენ, სანთელს ანთებენ, სახელს იცვლენ. ძუძუმწოვარი ცხოველი, გრძელწურა და ფეხმარტი. იქნება სხვადასხვაგვარი ლამაზი, სიმეტრიული კომპოზიცია. სულა, ბროლებით გამჭვირვალე, ფეხდაუკარებელი თოვლებით სუფთა. მეტა მართლა სუფთა იყო. მართლა გამჭვირვალე. მითხარი იყო. იყო. ხოლო ისინი არ ბევდნენ ეკლესიებს. იჭრებოდნენ სახლებში. გამოათრევდნენ კაცებს და ქალებს და საპრობილეში ყრიდნენ. მე მეშინია, ანა. ვეღარ ასოდეს. ვეღარ ასოდეს. ჩემი ლამაზი ქალა. თეთრი ქათქათა ქალაქი და წვანოა. თეთრი თეატრი და გრიფების შადრევანი. რა კარგია მაგაში. რა კარგი. მეგონა რომ ზეზე ბრწყინავდა შენი გარუჯულის ხეობა. კამკამა ზღვა და მწვანება. ზღვა არაფერი. Thank you.
აღარასოდეს იქნება ზღვა ასეთი კამკამ. ანა არ შეხვიდა ზღვაში. ხომ გითხარი, იქ. ზეო, ამოდი. ამოდი. ცივად იქ. ყინულივი ცივია ზღვა. მზეს თხოვე. ღმერთო რა ბიჭები, ერთმანეთზე უკეთესებ. ზეო, ამოდი, ამოდი. მოეფარები გორის. სიცივეს კაცი მოკლავს. სიცივეს. მაპატე ანა, მე. იხსენი ჩვენი სულებია. იხსენი ჩვენი სულებია. ცოდვილების ქვეყანაში ცოდვას ვერ გაექცე. იხსენი. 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 ვერთო გამახსენე. და პამ პამ pam pa ra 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 თქვენ მოისმინეთ ზურაბ კანდელაკის რადიო პიესა კალეიდოსკოპი ანუ გამოცდის წინ. მონაწილეობდნენ: ნინელი ჭანკვეტაძე, ნიკა წერედიანი, ზურაბ ცინცგილაძე. რეჟისორი: ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი: ბაკო ხვიჩია. საზოგადოებრივი რადიო 2008 წელი.